Kamar gjëbis këthem zëm këbis Kamar gjëbis si më gërëbit Kulli unë da bit gjerot Shuki atë ga sferës da velet Kulavës me më gjera sa helet Sa kartë të lo bitje bo Shvenci atë në fësar kërës kari Me divitë në bërës kali Ushë jalare të maj Këllë të litë në dimë zonit kitë Goli sheteva, sheteva Dinamo, Dinamo, Dinamo Vim zolo, vim prinat, vite kas Vite bo, vite bo, vite bo Kamar treba, vite bo Indi, mindi, indi, mindi Midi, midi, mardat, midi Urtinom Gaetano Quella peri akhlat khdeba Kamar gjëri zhëmit geba Kamar gjëva dinamo Supa dara si huaruli Supa dara si haruli Se qalo disidano Sa kërkëla sa dinevla kamar gjëva Dinamo, dinamo Dinamo, dinamo, dinamo Vim zolo, vim prinat, vite kas Vitevo, vitevo, vitevo Kamar treba, vitevo Dinamo, dinamo, dinamo Vim zolo, vim prinat, vite kas Vitevo, vitevo, vitevo ასე ლამაზი, ემოციური, მონატრებული სიმღერების 1 საათი გელოდებათ. დიახ, დღეს ხომ ქართული რეტრო სიმღერების საღამო გვაქვს. ის რაც გვიყვარს, სულ გვენატრება და თითეული ჩვენგანის გულშია და არასოდეს არ გვავიწყდება. გულით ნამღერი მუსიკალური შედევრები ყველაზე გულიან გადაცემაში. ლაშა, სოცკსოს შევალი თვალი და მაინტერესებდა რას გწერდნენ. რაო მე რა თქოს, არ დამიმალო? Рада, როგორც აღმოჩნდა, ყველა გადაცემაში ელოდებიან ჩვენს დუეტს და ეხლა საინტერესებთ, რას ვიმღერებთ. ხოდა მაშინ მოდი ახლა წარ გავუცხროთ, იმედები ჩვენს ძვირფას მაყურებელს და რადგან რეტრო სიმღერების საღამო გვაქვს, ერთი ყველასათვის გამორჩეული სიმღერა შევასრულოთ პრეროს რეპერტუარიდან, იესო ბნენოშვილის ლექსზე და პევზნერის არაჩვეულებრივ მუსიკაზე. კი ბატონო. აბა, რომელია? დაილოცოს საქართველო. დავიწყოთ. გული მღერის. დაილოცოს საქართველო. მათიდან ასერის ზერამადე. ყვავილები, ყვავილები. ჯერელია ტრანსფერადი.
ბიბი ორლორენო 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 რამუნი ორლორენო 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 რამუნი ორლორენო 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 რამუნი ფაშა თუ იცოდი, რომ ბოშური რომანსების პირველი ქართული შემსრულებელი წერეთლის ქალი იყო, თამარ სიმონის ასული. დაიბადა სვირში, ჯერ ქუთაისის გიმნაზიაში მღეროდა, მერე თბილისის ოპერის თეატრში. და სხვათაშორის თავად ზაქარია ფალიაშვილის სურვილით დაინიშნა სტიპენდია. ანუ გამოდის, რომ ბოშურ სიმღერებს საქართველოში წინა საუკუნეში ღერობდნენ? კი ბატონო, ხო და რადგან დღეს რეტრო სიმღერებს ვაცოცხლებთ, ჩვენი საოცარის კივრიდან ამოვიღეთ ეს უძველესი ბოშური სიმღერა, რომელსაც ბოშათა ბანაკი შეგვისრულებს დღეს და საოცარ ცეცხლს დაგვიმთებს. ეხლა წამი, რომელი სიმღერაა მითხარი? ხალი ლეგენდა გვყავს დღეს სტუმრად ჩემო ძვირფასებო ბატონი გენო ნადირაშვილი დღეს გვიმღერებს არაჩვეულებრივ საოცარ სიმღერას ჩვენს გარეშე ნამდვილად არ შედგებოდა ეს გადაცემა და დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ დღეს ბატონო თქვენ მადლობა მოწვევისთვის და მესალმები თელემაყურებელს ძალიან ბევრი პროფესია გქონდათ თქვენ და ბევრ ფაკულტეტზე სწავლობდეთ სულ არჩევდით ისეთ სასწავლებლებს სადაც იყო კვარტეტები და იქ ვღეროდით ანუ სპეციალურად არჩევდით ამ სასწავლებლებს აუცილებლად ესე იგი ჩემთვის იყო კვარტეტი რაღაც სასწაული მოვლენა და რა ვიცი გეპეის კვარტეტს რო უსმენდი გიჟდებოდი დედა რა кайია მეთქი და რა ვიცი ბავშვობიდან კი არა ახალგაზრდობიდან უკვე მინდოდა რომ კვარტეტში მემღერა პირველი რომელი კვარტეტი იყო სადაც იყავდი? Ну, ГПС კვარტეტი იყო, მაგრამ არ მიმიღეს იქ. რას ამბობთ? არ მიმიღეს. ხმა ხوار დაგიწუნეს ბატონო? არა, არა. ხმა არა, ჩვენ დაკომპლექტებლები ვართ, არა გჭირდება უნდა. ა მე არც მithovia სხვათაშორისო. სამაგიეროდ მე როგორ მიგიღეს ბატონო გენო? მე კი. მე ხო გეხვეწებოდნენ ჩემო? მე მეხვეწებოდნენ, იმიტომ თან კონტრაბაზზე ვუკრავდი, საყვირზე ვუკრავდი და საჭირო ვიყავი რა. იმათონო ორკესტრისთვის და სხვათა შორის ერთი რამ იყო
სადაც ორკესტრები იყო, რომელი ინსტიტუტში და უნივერსიტეტებში იყო ორკესტრი, ბიგ ბენდები, ეგრეთ წოდებული ბიგ ბენდები. ახლა თანამედროვეთთან. იქ მივდიოდი. ხო და იმ ინსტიტუტში ვაბარებდი, მაგრამ ვერა და ვერ გადავედი მეორე კურსზე ვერცერთ ინსტიტუტში რა. იშლებოდა ის ორკესტრები რაღაცა და რა თქმა უნდა მეც მოვდიოდი იქ. ნამდვილი თბილისელი, ნამდვილ ძველ თბილისში გაზრდილი, თბილის უბანში გაზრდილი არაჩვეულებრივი ადამიანი. ვარანცოველი ვარ. ვა. იქაო ჩემიანი ყოფილი, ცოლად ვარანცოველი. ბატონო კინო, თქვენი რეპერტუარი და 200 რეპერტუარი ჩვენი ქვეყნისთვის ნამდვილი სული და გულია და ყველა სიმღერა ერთი მეორეზე უკეთესია, მაგრამ აი ეს სიმღერა, რომელიც დღეს უნდა შეგვისრულოთ, პაცა წინას 64, რაღაცა განსაკუთრებული ცრებით ყველა ქართველისთვის ისეთი გულში გამტარია, იმიტომ რომ გოგის ბოლოს სიმღერა იყო ეს. კი. ესე იგი, ჩვენ თითქოს გრძნობდა, ხო, აი ამ ყველაფერს. გოგის ქონდა საუბილე კონცერტები საქართველოს მასშტაბით და შემოვიარეთ რა მთელი საქართველო და ვალთ თელავში. ხო და შესვენებაზე გენო, წაიმღერე რამე. ხო და წამიმღერე პაცაცინას ამოდი. ხო და მე აღარ მიმღერე პაცაცინას ჩუქნი შენაო და მართაც. აი იმის მე აღარ მიმღერე გოგი და ის იყო რომ გორჩი აი ეს ამბავი ტრაგედია დაგვემართა. გოგი წავიდა ჩვენგან ეს ლეგენდა კომპოზიტორების უდიდესი მაგრამ ის სიმღერები უკვდავია და რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს ეს სიმღერა ყველა ქართველის გულში ვარიანტი არასეობს რომ საქართველოს და ჩვენ სადაც აღვა გოგი სიმღერები ნამღერი რომ დაივიწყონ არაბი თხოვენ ყველგან გულო უნდა მიეც გულო მიმყვეს საიქიომდე ძალიან გვინდა რომ გვიმღეროთ და დაგვდოთ პატრონი დღევანდელ გადაცემაში ლეგენდა ჩვენ სცენაზე ქალბატონებო და ბატონებო მიმღერე როგორც ჩიტი გალიაში როგორც მუჩი პეპელა ხიალებ და ჩუმად მეთქა სიცოცხლის ანთებელა რაბედის ხარ რავარსკლავის სულ შენახარ სამიზნე ნურც ერთის არს ნუ აიცდენ გულოვ სანამ გამიძლე ეს რამხელა რა უძირო და რა გამძლე გამოდეკ ჯოჯოხეთის დამტეველო პაწაწინას სამოთხე ჯოჯოხეთის დამტეველო პაწაწინას სამოთხე თვითონ ღმერთი წამებული შენ ერთს გწყალობს ისევე მხოლოდ გულში განისვენებს მხოლოდ გულში ისვენებს გულო სანამ გული ქვია გულო უნდა მტკიოდე გულო უნდა მიერთ გულო მიმყვეს აი კიომდე ეს რამხელა რა უძირო და რა გამძლე გამოდეკ ჯოჯოხეთის დამტეველო პაწაცინას ამოთხე ჯოჯოხეთის დამდეველო პაწაწინას ამოთმე რაბედის ხარ რავასკვლავი ლუშენ ახარ სამიზნეს
Nur zertis ars nu aizde Gulovs anam gamitle Pesaram khela ravuziro Dara gamzle gamode Ke jojo khetis Damtevelo Patsatsina samotre Jojo khetis damtevelo Patsatsina samotre Jojo khetis damtevelo Patsatsina samotre Ваш амдени гениоси композитори ვახსენე. ერთ-ერთი შედევრი უნდა მოვისმინოთ ახლა ჩემო ძვირფასებულს. რომლის ტექსტიც იოსებ გრიშაშვილს ეკუთვნის, ცოტა შეცვლილი ვერსია და ამ სიმღერას არაჩვეულებრივად ასრულებდა ჩვენი ულამაზესი და უსაყვარლესი ინოლა გურგული. დღეს ჩვენ ანა უზნაძე გვიმღერებს და დიდი მადლობა ლომის რომ გაგვილამაზებს ჩვენ სიმღერას. აი და რარი გადაგიხდება. ზოლიანი და ხალათი გულში არასდროს გაი ბიჭო ჩემი ღალატი ძალიან გიხდება ეს ბიჭაკე ამიტომ ჩემი ღალატი არასდროს გაიგო არა ჩემო სიცოცხლე შუშპარა დამჩქეფარე ანა უზნაძეს ველოდებით აი და რარი გიხდება ლოგიზერას ხალი არ მოდი დაგვერძე და მამი ჯექადა და მიმშვენე მხარი აი რა კარგი ხარ რა კარგი შუშპარა დამჩქეფარე როცა მოგოდე გენაცავალე ძეგლად გადმომეფა აი და რარი გიხდება სოლიანი და ხალათი გულში არასდროს გაიოდა ბიჭო ჩემი ღალატი რა კარგი ხარ რა კარგი შუშაბარადამ შეფარე როცა მოგოდე გენაცავალე ძეგლად გადმომეფა წინა ჩემი არდიყავა ახლა დარდიხა ახლა საღარა მეკარები და განგანკარები ხა აბა მითხა ჩემზე კარგი ცოდი და სიყვარული და რა დამედებოდი აბა გამოვი ჩემ ქუჩაზე და რა დაწრებოდი აი და მანა აი აი და მანა აი იარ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 ა გადი გადი გენაცავალე შენ გზას ეწიე თუ დას მე მოგენა თუ დას თუმრად მეწვიე აბა მითხა ჩემზე კარგი სხვა რომ არიარარარარარარარა უშენობით სილამაზეც გამომელია არის ცოდი და სიყვარული და რა დამედებოდი გამა გამო ბიჭუმარი ჩემთან რა დაზასრებოდი აი და მანა აი აი და მანა აი რარარარარარარარა ქარისმეს მის მაგრამ ქალებს ვერ გავუგე ვერაფერი ვერ გავუგე ვერაფერი არა ჩეულებრივი სიმღერა რომელიც რეტრო საღამოზე აუცილებლად უნდა გაშღერებულიყო გოგი ცაბაძის კი ბატონო მაგრამ იცი რა მაინტერესებს ქალებს რო ვერ გავუგეო რამეს მიმანიშნებ არა ნინო ჩემი გული შენ მოგიკლავს ხვისი გაგიხარები დაჩედი დაინგრა ოჯახი ტაძი იმღერე დროზე წავალ ახლა და სცენიდან გეტყვი ყველაფერი წავედინე
ქუჩა ქუჩა დავდივარდა გულიცევდას დავატარებ გულიცევდას დავატარებ აი ვუფრთხილდები გულის წადილს ნიავსაც კი არ ვაკარებ ნიავსაც კი არ ვაკარებ აი ყველა ჩიტის ენა მესმის მესმის ქარი რასაც მღერის მესმის ქარი რასაც მღერის აი არის მესმის მაგრამ ქალებს ვერ გავუგებ ვერაფერი ვერ გავუგებ ვერაფერი ვარ დელია დელიო დელიო დელადა დელია დელიო დელიო დელადა არის მესმის მაგრამ ქალებს ვერ გავუგებ ვერაფერი ვერ გავუგებ ვერაფერი ვარ ეს ღიმილი ციტყვას მაძლევ ხვალკი უცებს ზღაპარიყო ხვალკი უცებს ზღაპარიყო ვაი გული მარტი ხომ არ არის წმინდეს უცებ გადაიღოს წმინდეს უცებ გადაიღოს ვაი შენზე ფიქში ბევრი ღამე თეთრად გამიტარებია თეთრად გამიტარებია ვაი ჩემი გული შენ მოგიკლავს სხვისი გაგიხარებია სხვისი გაგიხარებია ვაი დელია დელიო დელიო დელადა დელია დელიო დელიო დელადა ჩემი გული შენ მოგიკლავს სხვისი გაგიხარებია სხვისი გაგიხარებია ვაი დელია დელიო დელიო დელადა დელია დელიო დელიო დელადა ჩემი გული შენ მოგიკლავს სხვისი გაგიხარებია სხვისი გაგიხარებია ვაი სხვისი გაგიხარებია ვაი ვაი ეთილი იყოს შენი ფეხი ჩვენს ყველაზე გულიან გადაცემაში. დიდი მადლობა მოწესრიგეთ. საოცარი სიმღერით მოხვედი დღეს და უნდა დაანთო ცეცხლი ჩვენს ცენაზე. აუცილებლად. არაერთი ძველი სიმღერა გაქვს რეპერტუარში ჩემო ბორიკო და ესეთი ჩვენი სანაკებო კომპოზიტორების შექმნილი ხო და ერთ-ერთი მათგანი დღეს უნდა შეგვისრულოს. კი და შენ ისე რომელი სიმღერა გიყურს ამ სიმღერის გარდა რეტრო სიმღერებიდან? ძალიან ბევრი სიმღერა, ბიტონო, რომ ჩამოვთვალო ძაა შორზავა. ერთი. აი ესე რომ წაიმღერო ლაშასთან ერთად. მაშმო პრინდი ჩემთან დრედო ჩემი გული საიმედო. აი ეს შემდეგ გადაცემაში ვიმღეროთ და მანამდე დაიბევე. მანამდე ხო, აი მოვთელ ეს სიტუაცია. არ გიხარნიო? მანამდე მოდი შეგვისრულია ეს არაჩვეულებრივი სიმღერა. თავისი რაღაცა თბილისური ისეთი პეცი შემოაქვს. ხო, რაღაცნაირი სიმღერა არის. მარგალიტები. არ გავს სხვა სიმღერებს და თავისი შარმი და ქარიზმა აქვს. გიტარას წინაბრის ნაკონებს სათუთად შევავლებ ხელს მაგონებს გიტარა მაგონებს აპრილის იმოლა მასტრეს შენს ბაგებს შენს ხიმილს შენს თვალებს სხაბრულად იდუმალ ძალს ო როგორ ჭირდებით ერთმანეთს დაბრუნდი თუ ღამერთ იქცევს გიტარა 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 ჰანგები წუნებოდა სას მოთქვამდა პიროდა გიტარა დაბრუნდი თუ ღამერთ იქცევს გიტარა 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 გუსმენდი ჩადოს ნურხამებს მოსკვამდა პიროდა გიტარა პიროდი პიროდი მას სებენს იმედი იმედით მოვალ და გამიღებ გას ვაი რომ ეს მცირე იმედიც ქარ
კარს მე აქვს, კარს მე აქვს კარს. ვიგონებ შენს ღიმილ შენს თვალებს, საბრულად იდუმალ ძამს. ო, როგორ ვჭირდებით ერთმანეთს, დაბრუნდით უღამ ერთი ქცევს. გიტარა, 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 ჰანგები რწუნებოდა სას. მოთქვამდა ტირო და გიტარა, დაბრუნდით უღამ ერთი ქცევს. გიტარა, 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 ვუსმენდი ჯადოსნურ ხამებს. მოთქვამდა ტირო და გიტარა, ერთი ძალიან ლამაზი სიმღერის დრო დადგა ჩვენს ეთერში, რომელიც სამწუხაროდ ზურა დოიჯაშვილის შემდეგ თითქმის არ გაჟღერებულა. არა და განსაკუთრებულად უყვარს ქართველ მსმენელს და მინდა გითხრათ, რომ ახალ თაობასაც უყვარს ძალიან. კი, და სხვათა შორის ლაში თვითონ ზურასაც თავის რეპერტუარში განსაკუთრებულად უყვარდა ეს სიმღერა და განსაკუთრებულად ასრულებდა, რა თქმა უნდა. და სულიმას ამბობდა, სანამ ცოცხალი ვარ, ეს სიმღერა მუდამ იცოცხლებსო. ხო, და დღეს ჩვენ გვინდა, რომ ზურას ეს ოცნება და სურვილი რეალურად ვაქციოთ და კვარტეტი რანინას არაჩვეულებრივ და ფანტასტიკურ მუსიკოსს ვთხოვეთ სპეციალურად ჩვენ სოსოს გაეცოცხლებინა ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, რომლის ლექსიც მურმან ლებანიძეს ეკუთვნის, ხოლო მუსიკა ზურა მანაგაძეს. ჩვენ ძალიან ძვირფას არაჩვეულებრივ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ლომის კიდევ ერთხელ არაჩვეულებრივი ანტურაჟისთვის და მოდი ყველა ერთად გავიხსენოთ სტუდენტობის ულამაზესი წლები და გავისეირნოთ ჩვენ საყვარელ მელიქიშვილის გამზირზე. წავედი. მელიქიშვილის გამზირი იავარდი დაბზა, უშენოდ ვეღარ გავძელი ჩემო ბავშვობის გზა. გზად სტუდენტობა იჩქარის, დებრელი მზის ტაქსის. სად არის ახლა ის ქალი, ალბათ აკვანთან ზის. გზად სტუდენტობა იჩქარის, ძებნელი მზის ტაქსის. სად არის ახლა ის ქალი, ალბათ აკვანთან ზის. იქნებ რუსთავი არჩია, იქნებ სამგორშიც ქრის. იქნება ისევ ბავშვია, თვალების შერჩაშვლი. დაენადრება დამწველი, კლავს სტუდენტობის გზა. მელიქიშვილის გამზირი იავარდი დაბზა. დაენადრება დამწველი, კლავს სტუდენტობის გზა. მელიქიშვილის გამზირი იავარდი დაბზა. ბათა კვანტანზის დაენადრება დამწველი, კლავს სტუდენტობის გზა. მელიქიშვილის გამზირი იავარდი დაბზა.
ჩემო ძვირფასო, რამდენი სიმღერა გვაქვს რეპერტუარში, რომელიც არ ბერდება და რომელიც დროს უძლებს და არაჩვეულებრივად ახსოვს დიდს და პატარას, ხო, ბევრი გვაქვს ესეთი, არა? კი, ნამდვილად და მათ შორის არის ის სიმღერა, რომელიც მანანამ დღეს უნდა შეგვისრულოს. გიჟდები ამ სიმღერაზე. იცი რა მაინტერესებს, ჩვენთვის გამორჩეულად საყვარელი სიმღერა რომელია? ეხლა მომღერალი ხარ და მომღერალი ხარ, ხო? და ვიცით, რომ ყველა სიმღერა ჩვენთვის საყვარელია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს სიმღერა ტანგო ჩვენთვის არის განსაკუთრებული, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დროს გაუძლო, როგორ იცი ნინო, დღესაც რო აქტუალურია და მე ვიყავი მანანას სოლო კონცერტზე და როდესაც აი ეს ტანგო დაიწყო, აი მართლა ჟურნალისტმა დამიარა, იმდენად ემოციურად და განსაკუთრებულად ასრულა და მგონი ეს სიმღერა ზუსტად ის სიმღერა, რომელიც გამორჩეულია შენს რეპერტუარში ერთ-ერთი. ერთ-ერთი, ერთ-ერთი. არის ეს, აი მე ისტორია აქვს ამ სიმღერას. ისტორია როგორ არა აქვს. ძალიან მინდოდა, რომ რაღაცა ესეთი სტილის, რაღაც ტანგო სტილში სიმღერა ძალიან მინდოდა რომ და ბორი შხიანმა თინა ნაცვლიშვილთან ერთად ეს სიმღერა მოკლედ დაწერეს ორივე და ისე მივიღე გულთან ახლოს რომ რაღაცა საოცარი იყო გავითავისე ხო აი თითქოს აი ასეც იყო ჩემთვის იყო პირადად დაწერილი ეს სიმღერა და ყველაზე მთავარი ის არის ნინო ყველაზე მთავარი ის არის რომ ამა გაუძლო ძალიან დიდ დროს ძალიან დიდ დროს და ჩემთვის ყველაზე სასიხარულო ის არის რომ ახალგაზრდობა სიამოვნებით უსმენს ამ სიმღერას. კიდე დღემდე ძალიან სასიამოვნო მოსასმენია. და ამ სიმღერის შესრულების დროს და ამ სიმღერის ტექსტში ისეთი ცეცხლი გიზგიზებს და ისეთი ამბებია რომ შეუძლებელია რომ შეყვარებული. ცეცხლიც არის და ცეცხლიც. მაგონებს ტანგოს. მე სულ შეყვარებული ვარ. ვის გავდა ცეკვა ვის გავდა ადრესატი არ არის გამოგონილი სუ პრინცები მყავს ყოველთვის მე როცა ვასრულებ სიმღერას კონკრეტულად დამოვა ვერ იმღერებს კონკრეტულად არავინ არ არის ესე არა კონკრეტულად რომ აი წარმოვიდგენ ზარ და ეს სიმღერა შეიქმნა მაშინ იყო კონკრეტულად ვინმე ნუ იყო რა თქმა მანდა ყოფილა რომ ამ სიმღერით ვინმე შეყვარები ხარ? ნინო, ეხა მომღერლები ვართ უყველა და დაყვანგსებლები ჩვენ არ გვაკლი არასოდეს. ჩვენ აი ამ სიმღერაზე იქნებოდა მე მგონი. ამ სიმღერაზე მარტო მამაკაცები კი არა, ქალები იყვნენ შეყვარებულები, გიждდებოდნენ. ყველა თავის თავზე იღებდა ამ სიმღერას. ყველამ გაითავისა ეს სიმღერა, იმდენად ლამაზი ტექსტი და იმდენად ქალის სამღერი ტექსტია. მართლა არაჩვეულებრივი სიმღერა და დღეს დიდი მადლობა ლათინ ჰოლს და კულტურის ინსტიტუტს რომ აი ესე გაალამაზებენ შენს არაჩვეულებრივ სიმღერას. არა არ მინდა მეტი ცეკვა მაგონებს მას ცეკვა მაგონებს ტანგოს ეს ცეკვა ძლიერ ძლიერ გავს მას ჩაბანელებულა სენა ციმციმებს ანტლის ხალი ოურაცნელია ცეკვა ორაცნელია ცეკვა, ორაცნელია ცეკვა სხვაზე, თუ ფიქრობს ქალი. არა, არ გვინდა მეტი ცეკვა მაგონებს მას Thank you.
ცეკვა პირველი ცეკვა მახსოვს მე ტანგო ძველი როგორ გვათრობდა მაში ოუ როგორ გვათრობდა როგორ გვათრობდა მაში ის მელოდია ნელი ყვარულმა გული დამწვა, სილამაზე მთვალები, ყოხტა ბიჭო გენაცვალები. დღეს გენიალური სიმღერები გავაცოცხლეთ, უკვდავი სიმღერები, რომელიც ყოველთვის, ყველა ეპოქაში ემახსოვრება და ეყვარება ჩვენს ერთგულ მაყურებელს. და ერთ-ერთი მათგანი სულხან ცინცაძის შექმნილი არაჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც წინა საუკუნის შავ-თეთრი ფილმიდან შეიყვარა ჩვენმა ძვირფასმა მაყურებელმა და ამ სიმღერას ყოველთვის ირაკლი უჩანეიშვილი არაჩვეულებრივად ასრულებდა. როგორ არის როგორ? ამან იმას ისე რა უთხრაო. Иман амас вари утхрой мере имана бэври далия да дардисаган ламис сули далия ხო და აქ ნუ მღერი ხარ კაცო ზევი ჩვენს გადაცემაში სული კი არ ილევა გული მღერი და პირიქით სული გემსება და ამიტომ წამოდით ვიმღეროთ ნინო ჩხეიძე ავადა ვარ ავადა ამოსანა ხავადა შავთვალებავ შენი ჭირიმე Tuarım o kvalar nakala dalçe bir şavada Çirime şeni çirime Tuarım o kvalar nakala dalçe bir şavada Çirime şeni çirime Sivaruma kulidam tuha silamazem tuvalevi Kohta bir çoğgena tuvalevi Akim o bas tugamite umuval sana havada Çirime şeni çirime Akim o bas tugamite umuval sana havada Çirime şeni çirime Aman imas isra utkhra Ура!
ვარ ამადა მოდის დანახავა და გოხდა ბიჭო გენაცვალები თუ არ მოხვალარ ნახავა დავრჩები ვიშავადა ჭირიმე შენი ჭირიმე თუ არ მოხვალარ ნახავა დავრჩები ვიშავადა სატრფიალო რეპერტუარიდან განსაკუთრებით მიყვარს ეთერი ჭელიძის ეს სიმღერა, რომელსაც გორდელა ასრულებს. კი ბატონო, ნამდვილად ძალიან კარგი ვერსიაა, მინდა გითხრა. ძალიან. მაღლა მაღლა შუმ და ფრინავ, ნიავი ხომ არა ხან. იქნებ დაბლა ჩამოფცანდე მეც მომხედო ხან და ხან. მოდი გორდელას დავთოთ სცენ. აბა რა. მაღლა მაღლა რომ დაფრინავ, ნიავი ხომ არა ახალ. იქნებ ჩემთან ჩამოგწანდე, მეც მომხედო ხან და ხან. ნისლებში რომ იმალები, ზისხივი ხომ არა ახალ. ჩემს ბაღებსაც მოაფინე, შენი შუქის ბარაკა, ბარაკა. შაშვის გალობა გედი სიმღერა და დედის ნანა ასე თბილი და ასე თბილია ჩემი ხალხი და ჩემი ქვეყანა ასე თბილი და ასე თბილია ჩემი ხალხი და ჩემი ქვეყანა
მოკრე მეც რომ მქონოდა ძარმდაცი ხმა და ლამაზი ვგერა რა იქნებოდა მეც შემძლებოდა იმ ბულბულებით ნასი სიმღერა რა იქნებოდა მეც შემძლებოდა იმ ბულბულებით ნასი სიმღერა როგორ მიყვარს ეს სიმღერა? ეს არის ჩემი პირველი ბავშვობის სიმღერა, რომელსაც ვღეროდი. თან როგორი გენიოსი ადამიანის სიმღერა, არ მეგულება ქართველი ნებისმიერი ასაკის თაობის წარმომადგენელი, რომ ოთარ რამიშვილის იმრავლოს მისმა გვარმა სიმღერებით სულს და გულს რომ არახარებდეს და გამომივიდა ხო იმიტაცია გავაკეთე თუ გამომივიდა ესე კარგი ბიჭია ეს იმიტომ რომ სწორედ გულამდე და სულამდე მიდის ოთარ რამიშვილის მუსიკაც და ტექსტებიც და ყველასთვის საყვარელია მისი სიმღერები ყველა თაობაში დღეს ამ სიმღერას არაჩვეულებრივი და საოცარი ტრიო ვარაზი შეგვისმენს ზიაღავავებუ საცხლებს დახარი ზოლსურნელება სამოდნამად ფუდარი როგორ საფთია კარი ყვავილების გარ ვიმზადებს სამას ფუდარი როგორ საფთია კარი ყვავილების გარ ვიმზადებს სამას მე ფუტკრის ზუზუს გულს ვუთმობინა სული ჰანაგები გულით ამთავარა ჩემს ამზე შორის ფუტკარი ფრინავს როგორ ციცოცხლის ელჩი პატარა ჩემს გამზე შორის ფუტკარი ფრინავს როგორ ციცოცხლის ელჩი პატარა იფრინე ქვეყანა და იფრინე ქვეყანა
რომ დამაგეთქავათ შენი სათქმელი ამაზე გარაგი რა უნდა დაიხოს კაცთა ფლიმისე დაღმერცანთელი ამაზე გარაგი რა უნდა დაიხოს კაცთა ფლიმისე დაღმერცანთელი გასაფლი მისე დაღმერცანთელი ამაზე გარაგი რა უნდა დაიხოს გასაფლი მისე დაღმერცანთელი ამაზე გარაგი რა უნდა დაიხოს გასაფლი მისე დაღმერცანთელი გასაფლი მისე დაღმერცანთელი